راس هکم دی مغازیم نبرکه و برای جمع مواد یه نبازه این سوپلی بیدن میره ایمیز شامو تا سخلی بیدن کوکی پیس پرس پرگ بیمشی در همی دریم دی دریم دی اسمی ها سخورو بیم جواخی بیم کوکی چی خیلی با دریست بیس کدوش کبول نیاریم مگر ما از کارو کلی بیس سخل با کارا تریا مگر کدا بیدن که چون نیس خیلی سخلی سه جین ستارچینی ها دریست بیدن دریست بیدن Voilà. A tu, როგორც თავისი ძიძი, ხალე თავში დაცმული იყო, როგორც კათოლიკე დარჩნა, მაგრამ იქიდან გადასახლებულია. იმაჩი დრესტრეული ორიენტაცია და კარგულია და ისტორია საერთო თარიციან, თქმის არიციან, ჩვენ იმდენი საშუალება არ გვაქვს იმის გამო, რომ ხელს უშლია. იმასთან ვერმოჟობთ, იმიტომ ხალხი იმდენი არიცის, ნამდვილის მინებია. Ei te-am pus în turcii, ca mi-au reamut în turcii, ca mi s-a mișcat partidul, mi s-a mișcat în turcii, dar asta are un dar eu lepo la care mi s-a mișcat, deportul e un mișcat. Înțeam, să am deportația în demn, dar de an, ora s-a mișcat în stele, după care mi și eu tău. Mi s-a mișcat în mosat, eu după care mi și eu tău. Chine e mult de la ei. Chinda tu agenda, halhei, tu revit, tu e mama. Da. Când ata, primul pavilan, Turcia, Osmanlı, Sahemispo, are ia aranjele, da, era un nevis, a chitit și are revo, da. Mă pot, cam pot, religia ze, a chitit la reacția, să rog, nici o da, mă mă și la echipă, da. Trei ani de trei și rom, octi, vedem, pavilan, vei, la angare și bolie, da, la angare și bolie. Mă mă și echipă, da, mă te adaptați, Turcia, da. Dreptul tu, osmola de cine vada, mescăbis că alții ați sarit la ce vada. Mescăt să adă ce vada, iar se tână e un domnul vechi. Rădea, asta răba să dă la ces. Să cate o smițeris, nahiuris, nahiuare. Da, vreme bine, e po, să cate o smițeris, da, nahiuris, nahiuare. Tot mete la mine, ati darcea turkeci, tot i darcea, să cate o smițeris. Ese că dacă nu sunt hot în hot, te ai mult. Amintom, dar ce le fac ei? Adghize ce să facă? Adghize dar cine? Tot meti din ate hot, ce pe este cu el. Isine, dar cine faci mițaze? Ara din argata asta, faci tichet. Nu hot, hot raim și vinți dar ce? Isine, gata, vine, a fost și șit, ruse vis și șit. Am, sunt pe visele patriatis, pe care tot și dau Takže když jsem osud, jsem opět šíši, šíši. An, turkéč je závidný, an schoda s pár regionů, že závidný. Vím schoda s pár regionů, že závidný. Kdo je křesťan, dárce. Máte tedy imeriči, da, neschápte, a když Boží myslí, neschápte závidný. Křesťan, dárce, da, kdo neschápte, tam, kde je zase důvod, kdo je jistý na věře. Surulí, sara, na ty slova, ale snobili, ano, na ty slova by ariem. Imeriči, da. Bojujeme s teritorií. A teď mi skočí tam, má to bojujeme s rajonem Darča, mi skočí, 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 když se chlebí. A teď ani kdo křesťanů byl, tak si po magrati po. Ta i kam teď přijde, ty si to nejde, je jim lepší, tak to bylo sáčí lepší, a když jim už šla, mi skočí tam postav. Ta mi skočí, sáčí, od 80% z Ramah Madiany vyšende, od 80% jim to mohlo, no a sáčí jen nebyl, majst, rád sám lajkus, malulat, asurile bine, creștianul bolepes. Dar deportații șindec, ormoz doar ce-ați deportații șindec, că zogherfis, an cosa și tmepșirea, juare ișoiez. An sadar, an lada să rămași, dar așa ișoiez. Zogherfis, tmeași juare. Chide, și n-a ciune bine, are bine. Adaptep și creștianul era, și ei trebuie, trebuie să mă scrie mare ținem, vorbim, creștianul era. Majar este atare pe Olea Catarzale, majar este casa, care și agătorii. În majar și ares, o dătura mintei, doar la Rahapuri. Pulius Camare, nevisme, poți să zici ce e ceva, la situația, la deam, tu câte să zici, ga ești, mi și mie, situația ce e ceva, dar dacă te vizi și țuleba cu mine, cu el. Mă gândeam, manam de, o tu mă lădă atlam de, Камари изгареше, се сакате да го знаете болитан, камари изгареше.
argat povedne gogos, mislepši. Rato mi cit, im kamarsi, im po randemime nishan, im nishnevši, im po oras ozda tsalambe čuvar. Tam dagi guni kamar. Da, uko bore ikap še aricok ne rastnišna se, jes majem izma gram, im iskaveši argat povedne gogos. Mažari se da kamar iskaveši. Ide begre, patra kota esi kregatze bera izma gram, im isti. Im isti, im isti, im isti, Схода схода се сапло епши раза хазреби ја рече помеѓу чанс картули ја бевле раза помеѓу свој ја рече ја рече. Радија месте бам би ја сме Махмадија нова кое туке тма мага ти мушала кое Махмадија нова ми е бишем дек да исто процеси кое хадрас нел нела картул ке бис процес та иско. Маграм бев мо астер сурот. Ајде ситуација се зачела мусет ма депортација шем дек упро გააძლიერ ეს პროცესი, რადგან აზერბაიჯანელები მოიყვანა სკოლებში. ჩაკე ისა ჩაიკეთა ყველა აზერბაიჯანის ქართულისკენ გზები, ქართული სკოლები ჩაკეთეს და აზერბაიჯანული დაისოს. სკოლები სულიმ აზერბაიჯანული. ბოლო 30 წლიდან 1930 წლიდან 40 წლამდე სულ აზერბაიჯანული სკოლები იყვნენ. ჩვენი მშობლები ქართულს წერდნენ როგორც ფეინას. მაგას ისწრუთე ბიძაჩემი 90 წლის იყო, წერდა ქართული ქართულა. საქართველოში დეპორტაციის შემდეგ არც ერთ ჯერ მან პოპერა არის. მაგრამ ქართულად ჩვეულებრივად წერდა ნორმალურად. ასაკში იყო. და ხელი განკარგავდა, მაგრამ ისე წერდა, ახალგაზრდებს ვერ წერდა. და თანამოდ რომ ქართული მე არ დამავიწყდებია. ენა კი არ დაწყებილია ქონდა, მაგრამ წერა თვა. და ისეთი ყველა მოხუცი ისე იყო დეპორტაციის დღესაც კი მესხები შემარჩუნებული იყო ფაქტას 60%-ამდე მესხები ქართული ნა იყო თურქულიც იყო მაგრამ ქართულიც იყო სრულიად დაკარგული არ იყო ძენა არც ის არც ის და იმიტომ დეპორტაციის შემდეგ სრულიად რომ გააფრთხო მგონი სრულიად რომ გააფრთხო უზბეკეთში ყაზახეთში რუსეთში აკრძალეს ქართული ენა ქართული ენა სახში ლაპარაკი საკომუნიტო რეჟიმმა თან ქართული ენა აკრძალა თან ქართულად რეკლამის გაკეთება რაღაცების დაწერა მასაა კითხვა. იმის გარდა საქართველოში ყოველთვის რომ ადამიანები აქ როგორც ადამიანები ითარგმნება როგორც ჩელები ხო? მესხებში უკვე ადამიანები ითარგმნებოდა როგორც ადამიანის ჩამელები. თურქულად რო ითარგმნენ ისე გამოდის. იქ უცე ისე რაღაცა გაავრცელეს რომ ისინი ადამიანები არიან ესე იგი ჩვენ ხო გეუბნოთ რომ ადამიანები ვარ. იქ გეუბნებდნენ უკვე, როგორც ადამიანის მჭამელის. და შეაშინეს ხალხი იმით, ქაურებსაც, მესხებსაც. ამ პროპაგანდით უკვე ქართულ სიტყვაზე უკვე შიში ჰქონდა ქაურებსაც, მესხებსაც. და აქედან გამომდინარე, ასეთი პროცესებით, აკრძალული ფედერაციით, უკვე მესხებში დაასუსტეს ქართული ქართველობის გზნობა. დღესაც ეს გრძელდება. არ ერთ წამს გაშერებული ეს პროცესი მოიწოდეთ ქართულის პროცესი. დღესაც გრძელდება ყოველ წამში ყოველ რაიონში. მესხებსაც ჩასახლებული არიან. 1985 წლამდე თითქმის ნელ-ნელა მიდიოდა ეს პროცესი ქართულის პროცესი მესხებში. იმიტომ რომ არის ცოტნე საქართველოში საქართველოს უფლებას მისცემს თვალა დაბრუნებისა და ადგილობრივი მოსახლეობა მათი ადაპტაციისკენ რეაგირება გააკეთა მიდიოდა მათი ადაპტაცია სრულიად უკვე. ესერ კავშირი რომ დაიშალა უკვე საკითხია ისეც საკითხი უკვე გადავიდა რომ ან დაბრუნდა საერთოდ ან და საერთოდ დარჩნენ. რადგან მეს ქვეყნა დაბრუნებას ახლა იმის რომ შეიტყო საქართველოს შეიტყვის რომ აი მათი 10% 5% თუ დაბრუნდება მაგრამ ნებისმიერ მესხს რომ შეიტყვო რომ დაბრუნდები თუ არა არც ერთი წამი არ იფიქრებს, თქოს რომ რა თქმა უნდა, ერთი წამი არ იფიქრებს. ისეთი სიყვარული ეს დიდი ხანი არის, ეს დღევანდელი საკითხი არ არის და ეს დიდი საკითხი ყველა მესკებში არის, საუკუნეების განმავლობაში რაც სიყვარული და დებს მათში ის დღეს დღესაც არის. მაგრამ ეს სიყვარული ჩვენ როგორ ვისარგებლოთ? ისარგებლოთ საქმე იმაშია. ქართულად ისარგებლოთ თუ არაღავი აღიარება მათ არ გავიგოთ და გადარჩა თურქეთს რომ მიიღოს და რაც ხეთქვია მიიღოს თავისით როგორც უნდა ისე მაგრამ როგორც ხდება დღეს
turki meselebi, aska turki bir asadız. Diyes, fakat bizim tavuk sulu gibi amirse turkes, don. Robot kim neyse, kahri, mat sahili, niska kitera, da uzak. Tugün de turki meselebi kahri, tugün de. Aska bir turki kahri, nişne var. Fakat bu tuz sulu etti abi tom diyes. Mamazı yaptı bu. Kutu tırıp geldi kosun mamazı diye. Trebuie să ne gândim că trebuie să mă plec. S-a mirit la drept, s-a mirit mie la ei. Am azi trebuie să. Cu ce trebuie, atât de greu cu rești. Imitom, mi-e să te vreau, nu-i ți-ai deșeni de bără, danjo și, am cu ele prezat să-l iubiți ca la paracop. Ce e la paracop? E tip proces. Danjo e pis, acredau de pis, arată pis. Mi-e să te vreau să ne gândim că trebuie să-i cobre. Cu atât, cred că trebuie să-i cobre. Rusetul se mută, pleacă să azgherze, gâtul devii an Azerbaijanul e bine rogătne. Dar când unul dorește, poela, cea asta trebuie na Azerbaijan. Roi, își ne Azerbaijan și vor trebui numba, nu roi sunt băs. Imi to, rusetul politica suriat. Azerbaijan, nu este. Imi to, Mustafa Lewis, nații de dar ce Azerbaijan sunt, nații de dar ce. Kazakhe, ce n-aș fi, de ce? Da, mire, vi se ținu că s-a cătărat la Mahlos Oipos, i dule, la Mahlos Oipos, Azerbaijan și Moïs, care la Mahlos Oipos a cătărat ăsta. Da, ase, bărza, gangar plimba vii, pe imbiru s-a scris, se cap și esu. Tu, ase poși, țări Azerbaijan, mi-i scrieva, Azerbaijan și am șobroși la Oipos. Radga, mi-a scrieva, vierna fes spad za, am șobroși la Mahlos Oipos, i-a poși la Oipos. I-i pune, da. Chanda imbiru s-a zărăm, Azerbaijanul a mii de zâdi Azerbaijanii. Cine am vrut să facă? Acolo. Dar încă poți la mese de zile de limbă Azerbaijanul. Azerbaijanul are limbă. Pascoși la tine. Da? Atât ca să urmăză turament cez, da îi scoare patrie din greba cezii care și-a să hleba Azerbaijan și Uzbekii pe cazat de tine. Da? S-a mă să-mi țoamne, cu ei s-a dat suzate ca simplu ca Azerbaijanși. Magra, este procese, handătan, handătanul este procese, zavidea, prezeană mi-a tăcut arabă cu ei, hafăs nebit, ro, zavidea s-a cătărul ăsta în afosul, atrosul ăsta. Mă uit de mâine, s-a mă uit să-i să-mi iepune. Mi-e rău zbăcă de an, o tână la țifra și rău, dacă s-a hleba mătută, da, ima pe ori mălda, atia ta s-a mă uit, Azerbaijanși. Magra ma cream ochta. Paligon și Azerbaijan, este uzbekeci. Paligon și cea de grovesc, hap, este deportul de bolii, hap. Uzbekeci nu deportul de bolii, cea de grovesc, paligon și rom. Romelii cuvata mea, e cineva mati patroni, nahva. Radgan, pasport pe cei, po, mati, umra ole sub pas. Cartul de goare. Deportul de uzbekeci, deportul de bolii, 80% si e pe pasport și cartul de goare. Dați-a lui cu Turcii, Azerbaijanii, magra, cartul igori cu poți. Are șoc de nici la hafia. Imito, mereu de bătă, nimic patru liga motoră. Aici n-am hafie țavida, s-a cartul ăla. S-a văzut, toarmă de samedicație, cu delegația, s-a văzut, mă gram, nu știu, de schegima și aș de bătă, s-a cartul ăla și ceasta hleba, nu știu. Imito, uitați, baligon și ție propaganda cea atara, dacă vin s-a cartul ăla, nu e ția, că dar e bunița, la slavă la copilul. Da, și în ziua de scadrele, m-am oasă aciu, nu mă gândeam. Ești creștut, nu e pe urmă. Mă gândeam mai zis care de Haindrava, în ghiul de Haindrava, că da, e. Da, și e lui jurnalist, e poică. Da, e, cotru mă ascați și aia gândi Hesrom, s-a ce-a să creva gândat, po? Asi ca ținem, cotru mă otrumă, trăuame de tăcărăm, s-a cartul ăși vină, s-a cartul ăși vină, s-a mșu vădă, e sine arăciu ies. Aciu ies, mă hrot, ori să amicați așteptați asetele, da? Pintă că ceasă, și tot primul adică și să dați să-i poam. Rusetele se probleme în adică și da, să dați să are virus și da, să vezi belgea și da, inseta de adică și da, să dați să calcă în cuie, calcă să ieșină, dar ești scoare pe aici, adică ar dar cine, da, ca ieșină. Din mai adică și ceasă, că-ți mesc adică. Da, cu cuie, am zis de ieșină, să-i s-a adică, cu cuie, calacă, să nu am divilat. Cu mescăvis helit, cu ala perigachetă, dar cu echidan, că mescăvim de turcici. Cu șansă
შეკუნესენ თურქიში წავიდნენ ის ადგილი თავისუფალი იყო უდაგეთ და ყველაფერი რუსების წილს უკვე მძაც არის ესე იგი რაც საჭიროა გასაკეთებლად დააკეთეს უკვე იმიტომ დღეს გზახსნილია თურქეთში მესხების საქართველოს და მასში ეხება საქართველოს იმ ადგილებში აზერბაიჯანში ერთეთში ყაზახეთში თურქეთში მაგრამ მუშაობს სადღაც 1992 წლიდან დღემდე მუშაობს გათურქების საქმეში ერთი წამი არ გაჩერდებიან ეს წამი ვიფიქრეთ რომ წამი მართლა არ გაჩერდებიან ნებისმიერ წამში რაღაცა გასაკეთებიან ახლა შეიძლება თქვა სხვა საქმე არ აქვს ხო სპეციალური ჯგუფები არის რომელიც მუშაობს იხდიან საქართველოს ეს თექსას არ დებს მაგრამ ამ საქმეში რომ საქართველოს დაბრუნება ის საქართველოს თურქეთის თურქეთს რო აღვე თურქეთის დიასპორა არის ყაზახეთში უზბეკეთში აზერბაიჯანში ყველგან და მუშაობენ ერთობლივად მუშაობენ ამ საქმეში უკვე შეიძლება მესხური ორგანიზები თქვა თუ მათი წილის წინ ვაკეთებთ რაღაცა პატარა კრებას იქ და რაღაცა ვუხსნით დღეს ვერ ვაკეთებთ სразу ისინი მშრობის ხალხი მოდის რაღაცებს აკეთებს 15 წუთში გაკეთები всё დაჭერე და შეიძლება ანდა შენ ვისთანაც ხარ შენ ის ირგული ფინცარიან იმათ ამბობენ რომ ამ დღეს თუ კრებას გააკეთებ დამთავრებული შენ საქმე რომელიც ჩუმად უნდა ვიყო ეს ყველა ფერიდან გამომდინარე საქართველოს მთავრობა დღეს არ ეხმარება მესხების ორგანიზაციებს ქართული ორიენტაციით და ჩუმად არის დუმს გონია რომ ყველა ის ყველაფერი მოხდება თავის არაფერი არ მოხდება ისე საქართველოს მთავრობა უნდა დავაიჯუროთ რომ გააკეთონ რაიმე გააკეთონ ცოტა წინ ნახონ 5 დღეს წინ ნახონ 10 წლის წინ ნახონ რა იქნება ახლა მე დღეს როგორც მიდის სიტუაცია ისე რომ წავიდეს მე დასუნებლივად რა იქნება ხოდა ვიცი შემთხვევით წინ დგას და ის საშინდება არის ხელშკოლა შეიძლება ამაზე ფიქრობენ მაგრამ რადგან დღეს მთავრობაში 5 წელი არის მე 10 წელზე 10 შეიძლება და 5 წელი წელი შემდეგ რა იქნება იმაზე არ ფიქრობენ ჩვენ ხო ჩვენ შეიძლება იმაზე არის და ყველა მომას არ უნდა იყოს პრობლემა იქიდან გამომდინარე ხელი უნდა შევეწყო ორმოდოლის ეს გადასახლების შემდეგ 56 წლამდე იყო საკომუნიტო რეჟიმი. ერთი სახლიდან მეორე სახლში მიდიოდა მეს. აქვე წავიდი ყველაფერს საღამოს საათებში მიდიოდი ხელსაწერით რომ აკავა. ასე დასული არ ვარ. ამ მეორე სახლში ჩანს ალბათ. თუ იქ არ იქნება ჯარიმა იყო და რეპრესია იყო სიმბირში უკვე. იქიდან. იმიტომ მესხები 56 წლამდე ერთ ადგილზე იყვნენ სულ. რომ ეს ამერიკა ის ქვეშ და არანაირი სწავლა არ აღერიალიყო. იქ როგორც ამბობდნენ ზევიდან, ნერუსები ისე აკეთებდნენ მესხები. სხვა შანსი არ იყო. და ის რაც განკარგულება სერკავშირის ბიზანება გამოვიდა 57 წელს, უკვე ისინი განთავისუფლებული იყვნენ 16 წელს და შესრულდა 17 წელს. განთავისუფლებული იყვნენ კომისარიატ რეჟიმისგან, მაგრამ სამშობლოში დაბრუნდნენ პოლიციის კარაში. რას ნიშნავდა ეს? ერთი სოფლიდან მეორე სოფლად ვერ მიდიოდნენ, ხო ნათესავები იყვნენ ყველა სოფელში ერთმანეთის. ესე იგი ნათესავის ნახვა თავისით თქვა, რომ შვილი მოხდა სხვა სოფელში. იმ სოფელში ვერ მიდიოდა. იმისგან განხარჯებოდა, მეტი არაფერი. რომ იმის სანახავად 13 წელი შემდეგ შეეძლო. მარტო ის მოხსნები იყო, ხოდა არაფერი. დღეს საქართველოს მთავრობა უყურებს ამას, რომ თვითონ 56 წელი უკვე მისცა, ესეთ მარათონს ამოხვეეთო. სინამდვილეში იქვე წელია რომ საქართველოში დაბრუნდნენ თბილისის გარეშე. მესხს მაგალითად რაც უნდა აზერბაიჯანში სასულა იჩიდან. ერთანს გადაასა. სადაც ჩაასახლეს. ისედაც დეპორტაცია შეეძა იქაც როტავი დეპორტაცია შეა. მხოლოდ და მხოლოდ აზერბაიჯანში იმიტომ ჩასახლდნენ რომ საქართველოსთან ახლოს იყო. 57 წლიდან დაწყებული იყო შეიქმნა ვოკო ისეთ სახელი ორგანიზაცია მესხების დროებითი კომიტეტი, დროებითი განმათავისუფლებელი კომიტეტი. ასეთი სახელწოდებით. პრემიერ კომიტეტი ასოვაიჟდემია. შეიქმნა ისიც 60-70 წლამდე ორიენტაცია საერთო იყო. ყველა ამბობდა რომ მაჰმადიანი მესხი იქ იმ დროისთვის. 40 ისე იგი 13 წლიდან 74-მდე ეს ორგანიზაცია მუშაობდა. რადგან ვერ მიაღწია ვერანაირი შედეგს იმ ორგანიზაციაშიც იყო არეულობები და ერთმანეთის არმოცონება და ჩუბები პრობლემები. ეგონათ რომ მათი პრობლემა.
Are ce odată, să facem discuții de vidan, harakes, harakes, robot, gres. Dar imi tom, iki dan, gama, samo da, tocmai, cel, cuie, caie, ora, caie, cos, miscuris. Icam de tu, repatriația, iki neboda. Ara mai e problema, dar iki neboda, mi-a spus, da, pe o și miscuitând de cafeu. Adaptația, ce adaptația, pe adaptația, iki neboda, matit, cotul, asia ta se tocat, e cu nenim de oistiu, asocia ta. Adaptația asta s-a întâmplat și cine vota. S-a întâmplat, dar e care vota. Nu mi-e smire, mă fac să fac. Rogul s-a nici simțit cine vota. Radgan, cu ies, vada, gata, zeu, da, gata, zeu, da, zis, scoda să fac creatul nebiu cu ea, am dat heli și am dus pe asta, gata, că este tot atât. S-a mă dat tot cum e țes, cu e urat ca un caipos, ca e vieți scap. E tu pe creier, ca zis, gata, ne e dar ce am scos, ca tu orientația zeu. Da, Orice sahet sunt de bai cu voco. Istal că voco mai cu este istal că voco. Mere, este este stal de mare por. Hozrivani zei, magram aragi are uta. I cam de aragi are uta, ram hozrivani zei, este catfili am eschia. I mi schimbe, adică am urat capo. I mi schimbe este capo, rogorul turki. Ram urat amasesc că puteți să hozrivani zei. Dar aici că sunt sămșoare turiste, sunt nușoare. Ți creșii cu sam Rămâți în emisiunea. Orice e tot ce găsești. Și când propaganda e gata, câte și tu care ai aia să luăm, tu cam o fac. Am mimat cu evița fac, și turcul îmi mimat cu evița fac, sau își spune, hata, poate prezi plerul ăla. Și când e gata. Hele romanțe, da, o șuies, gata turcul. Chinan, cam o să-mi s-a spus gata turcul. Mere, achet tace, pata să faci lucru. Hale cu zela și vizit am adobit. Registrele de am vorbit ari cu omul. Ara mi-a gata că te-ai îngros registrația asta. Când vor să zice cu crujoc, e țău de bădai îngros, patara patara țără e bine cu. Ma patara patara țără e sfamă cum a gramis, atâta s-a obit halfii cu crebebze. Nu ți-a pizat pot ne. Dar ies, din a rând de bău, mi-e scăpșit. Și ca mi-e scăpșit asta aziana, mi-e sacatul ăsta. Adică am tot cu el. Indenat, este o problemă mai rom, nu după dacă ales, dacă tu ești mimat. Am așa să vă și. În acest rom, în altul, tu cartul, este că e ce și eu, cartul e tu altul, dar nu. Cartul e tu altul, atunci arată de el, nu când acum nu este. Sunt e ce și am de imediat de asta, am urmărit ce li vor spune ce și eu, cu vorba asta, gamul, este mi-e. Asta e un pic rocra, este că asta sfava, este. Dar îmi tot îmi ce vine, dar nu ne tot că nu e gesca. Propaganda mai tare dar nu e. Titkmis, mes khedma mi o ca e turk turkova. Titkmis, tot o dată era, tot așa. Khuti țeli să cât vreau, cum a tot să se sub tot că vine. Da, mes khedis canara pe era ce. Magra, canara pe tot mes khed ti arun de bat. Mes khed ti un de bat. Îmi tot că, cum e gata că vi are anco. Ima un de bat. Îmi mi-e scăzut și eu, au fost câteva luni de bine. Păi da, turcă, rugos, turcă, e cineva, rugos, mi-e scăzut, așa, nici aia, așa, așa, cam spăi eu. Ima, cu așa, zi, o ce s-a acum, țin, e o dată de este țară, nu? S-am și roșu, în dată, scoro. Dar este, dar unde bine, mă gram. Mi-e viții lume, rugos, turcă, e, dar unde, upre la imnie, ara, altul. Mă gram, ima, veru, sunt amas. Mi-e, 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 И тем мица чего не мара. Марко и Рома мисак, это вся есть проблема. Ром, у кого как турке были ария, что он арар я ария, много турке были ария. Та проблема, мама, что мара, сака тула, чего отца дом, с какой мичу, вера кеса, вера кеса, я думаю, мама, процесс вева черепит. Сака тула, сумля тунда им ушалус, канат левит смыкли, канат левит смыкли, мере адаптации смыкли, реинтеграции смыкли, а коля передалец, и качеребули. Тхула, двимес, твоет, кусом, раймес, макет, хули. Ara că s-a chetit. Păi, era el din ambiții s-a chetit, dar mi-e s-a numit în ambiții ca media. Sula se ia. El din tu chetit, se arată, ți-am mamat gen limbo de stat, și acteva, ți-am mamat gen, s-a chetit, l-a spus, ți-am mamat gen. Sula de el din ambiții s-a chetit, s-a numit în ambiții. Dar imi tot, dar ce regulă, aproape ce se dreze, tu ești, cu ăla pe cuis. Vin cu lifta, sunt în sacat, ce am usul, dreze. Și simți că e dit problema și are ea. Ați mă fac că eu vă spun, ați bine adrubați.
Nu vin bine drăgăză, că la pară chiar azi. Tu rog să azi bine, special la pară bine. Radgan, păi, mă la pară că le-am ea, că te-am turat, bergi bine. Și ai, mi-e scăbit de problema și are, de este. Acă mi-e scăbit, ca să trebuie, mi-e de maxim oram. Tu ase ca drăgăză, da? Să pe atroz, mă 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 Там да тоа бит. Радгам схода спал пеат наши чао саху бит. Уела, пеат наши ико мати филиале бит куат. Сар мама ген ува. Да, радгам ватанс. Ватан яри псаха, ехла ватан ет куро, кай бит. Ватан ета сна куат. Ватан епу туркули, оренка цис сна епу картули. Асе ет куро, мускат кай бит. Вокода, вока вер гай бит. Ватани с мхаве, сурулият мхаве чаяс Европа, есен кафис, республик, имес мхаровиска. Рака, имати дарек мили по кола. Раче е хеба, тако ле хснас, есен кафши, асет ти дат сарпи кром да, асет гаке хем да. Убро ту диди и сетне бода, аз када цхат кивас мига, демагра. Титон ро арбон пелли, аркон да, аракрик цар гаке, да асет, საქართველოს თუ გააკეთა იმ ორგანიზაციისთვის გააკეთა, თორედ და ის გაჩერებულია. და იმიტომ შეიქმნა ბევრი წრეები სხვადასხვა ადგილებში, მაგრამ უფრო მეტი შეიქმნა თურქული მხრივ, ვატანის მხრივ. და რატომ 10 წლის წინ, თქვა რომ ორი სამი ორგანიზაცია იყო მის ხელის, უკვე 2000-ის შემდეგ, 2000-ის შემდეგ აკეთა. Ყველა რეგიონში ერთი ორგანიზაცია ოფიციალურად შეიქმნა. თურქული ანტიკა, თურქეთში 38 იყო, აზერბაიჯანში 2 იყო, მოსკოვში 2-3 იყო, ყაზახეთში 1-2, ყველა რეგიონში 1-2, 1-2, 1-2. ესე იგი, ეს ყველა ფერკეთებოდა ხსნის გაუქმებლად, გასაუქმებლად. იმ რეგიონებში ხსნის ხალხი უკვე გაჩუმებული არიან. ჩუმად არიან. არიან ისინი მუშაობენ, მაგრამ მუშაობენ. ხელფასებით მუშაობენ, ის ჩვენსავით კი არა რომ წავიდა არაფერი, ყველაფერი გააკეთეთ ჩვენთვის არაფერი. იქ ერთი ნაის არაკეთებენ უფასოდ. აკეთებინებენ, უსაცაზდებენ. ხელფასსაც აზდებენ და ყველაფერს სამსახურსაც აზდებენ. უზბეკეთში, ყაზახეთში, ყირგიზეთში, თურქეთში, არაბეთში. რეგიონში მესხე გათურქებული მესხების უკვე ხარდაჭერა აქვს. და იმიტომ დღეს ისინი მოდიდრება ჩამოდიან ყველა ეს კედლა შეუძლია, მაგრამ მესხები რა ნუ დაჩრომის დაჩნე მესხობაზე ისინი დღეს კრელაზე ისანი არიან. თანამედროვე არა. ისეთი დიდი შანსი არა რომ აქ საფრები იყიდო. ისეთი დიდი შანსი არა კონტაქტ რომ აპლიკაცია ჩააბარონ რეპატრიაციის სტატუსის მიღებაზე. დაჩნე ისინი მესხები ვინც უკან დაჩნე. ნუ ხო და მოყავთ პროგრამაციის აქტივისტები შეიქმნეს იქიდან განსხვავება შეიქმნეს იმ რესპუბლიკებში. კანონში კიდევ დაწერილი იყო რომ თვითონ უნდა ჩააყაროს. მაგრამ არც ერთმა მათგანმა ეს თეატრსაც ხოლაპარაკია. თეატრს რვაშოთ მომდეცე. არც ერთმა თავის ხელთა ჩააბარა. ორგანიზაციამ შექმნა სიტუაცია და ჩააბარა ბათან. კანონი არასწორია ესე მინისტრი კომენდა. მაგრამ საქართველოს მიიღო. მიიღო ესე იგი მათი დანაშაული და ამწერა დანაშაული არ არის. მოიტანე. Амазе куратлеба унда ме ахтио, момо аш, еми тен нота, да не маз. Да, дрес тре вот мала етат, коела республика ше, ше екуна, ахали организация, татуби. Татуби раз нишна. Ахал, ахыскел, ахал цхел кера, ахыскел, туркта, сайрто шолисо, нусоплио, гайтяне. Ес раз нишна, ахыскел раз нишна, ехла гет, мескет хоон чуен. Мескет квартиос чентис. Мати ис астеос ахска, мескет арастеос. Ис региони, мескетси, мескетис регион, ме район, кечи 10, сакатоше 5. Ам регионс исини цалкат, цалки регионова чекмнес. Рогоц, потом осет. Помогот осет сам самашобоз. Абхазети цалки. Исе чекмна тавс азербайджан ари зис укуес. Ес квалапери чуен ро, каваке. შევასრულოთ როგორც მომავალში გაიქნება უკვე გასაგებია ფაქტიდან. იმიტომ საქართველოს მთავრობა ფიზელი უნდა იყოს და
იმოქმედოს 10% მაგ ის ქართული ორიენტაცია ქართული ორიენტაციის მაგარი მოთ აიჭიროს ასე ჩუმად ყოფნა არ შეიძლება უბრალოდ არ შეიძლება ქართული ხალხის ხათრით სხვა ყველაფერი დადო კუთხეში ქართული ხალხის ხათრით მაინც ეს აქაური იმაცი არ მესკეთი არ მომ აქაური ქართული ხალხის ხათრით მაინც უნდა 10% დადო მაგას მესკეთს იქ რომ სრულად არ დაკნეს იქ ყველა ქართული არაფერიაჭიბა მაგრამ ის ხალხი დაგუნდება რაც არ უნდა იყოს de a da vreun debat atât în cei mai și de tarun de bani. Cuat. Este acum asta, ar dar ceva. Este teritoriul, este problema. Este că este problema. Nu mă așa. Dar hafi să ca cartele fac problema, e chimba? Nu mă așa. Dar imităm. Dreste teorie, să ca cartele se organizeze, are, mai gram. U funcțiu. Să ca cartele și va organiza, are. U funcțiu. Რუსეთში ერთი ხსნა არის რუსეთში დღეს. მაგრამ პუნქტი რადგან რანაი მიხარჩა პირიქით. ყველაფერი გააკეთა საქართველოს ასურისა წინა მთავრობამ რომ ხსნა, როგორც ხსნა გავხმდეს. გავხმდეს რა დაიჭირეს მისი მხარდამჭერები, ციხეში იყვნენ შვიდი კაცი. საკაშის დროს. ციხეში შვიდი კაცი იყო, ხალხი შეეშინდა. უკვე ხსნის მხარდამჭერებიც გაჩუმდნენ. ესე იგი მთავრობას დაუნდა, ესე იგი. ესე იგი თურქული ორიენტაციის მხარს უჭერს და იმიტომ ისე აკეთებს. ისე იგი ეს მესხება და ისინი დაუჭირეს დათუბის მხარეს უკვე. ესე იგი თურქული ვატანის მხარეს უკვე. და დღეს დღეობით ნეიტრალური ის არის ეს სპელო არის ასეთი რომ მესხება არის ან რაკმა. ელოდებიან საქართველოს მთავრობის მომავალ ნაპირს. ეგ არა და არ იციან რაკნა მართლა დაბრუნდნენ როგორც სამხედროში და იყვნენ თუ ვიღაცაზე ვიღაცის მეტი იყვნენ თურქეთის ესე იგი თურქეთი დღეს ამბობს რომ დაგეხმარები სხვა რა არა თან კარგად დაგეხმარები სტატუსი მიიღა დაგეხმარები სახსვიტი ამბობს უკვე ამბობს და იმიტომ ეს ყველა ფე საქართველო თვითონ უნდა გააკეთოს სახელმწიფო უნდა იყიდოს თუ იმუსლიმ მენესის თუ უნდა მეჩეთი თქვათ ასად მესხი მესხისთვის არავინ არ აუშენა მეჩეთი უზბეკეთში, ყაზახეთში, თბილისში, ბაქოში ეს თვითონ აშენ მესხმა თავისი თანხებით. ერთი წელიწადში არა, რამდენიმე წელიწადში აშენეს. თავისი თუნდებოდა. იქაც არ დაეხმარეს მეჩეთის საკითხებში. აქაც ისე უფრო უფლება იყოს, მაგრამ თანხის დადებაზე თვითონ ხალხი იყოს. უფლება ყველაფერს უნდა იყოს. და უნდა დაბრუნდეს კიდეც. დაბრუნდეს. ერთი ასი ოჯახი რომ დაბრუნდეს ქართველობაზე და ნაჩინები ადვილი იქნება. Tu ai riscat. Ați câte zile am Da, gonieră, și ca tu chemul era în rapă. Ara, aici era aici. Asta e o geahă, e o moi bună, dar e tu ești cu ele care mă abură, cartul de goare, e o neba socială, să-i trebuie. Ucui, dar în acel timp, automatul ăla, ara în alu curăț, mere, e mutau robe, e mutau robe, e mutau robe. Sărădu, tavisi, tavit, algebă de mă, tavisi, tavit, algebă de mă, visa ce-mi dau algebă. ისეთი კი მე ვიცი რომ მოსახლეობის ნახევარი ისეთია დღეს რომ უფლება მისცეთა ყველაფერი რომ გააკეთო ნახევარი მოვა ინფორმირებული და ამჩამეთვით რომელიმე მთავრობისადმი სიმპატიურ მიგერძოებას არც ერთი დაწარსულის და არც მიმდინარეს და სწორად გამიგო მიშა სააკაშვილის პერიოდში ყველასთვის ცნობილია რომ ძამ ესე პაჭკა-პაჭკა და კონტეინერებით ჩამოყარეს გაუგებარი წარმომავლობის 1000 ჯული სპარში და ზოგი როგორც შემოვიდა სადგურში შემთხვევით გავლით ვინც იყო ყველა მიიღო მოქალაქეობა რა და ბოლო ფრაგმენტი შეიძლება ნახავთ გავიხსენოთ რომ მიშა სააკაშვილი რამოდენიმე კვირას იწვრიდა პრეზიდენტობის ვადის ამოწურვამდე და თავის ჭიშ კართან მისცა 2000-მდე აფრიკიდან გაურკვეველი სხვადასხვა წარმომავლობის ზანგს მოქალაქეობა ეხლა საკითხინაში გამომდინარეობს, ანუ ეს შესავალი რატო გავაკეთე? თურქები დღეს იმყოფებიან აბსოლუტურად დაუფარავად საქართველოს მოქალაქეობის პირადობის დამადასტურებელი მოწმობით, არა მარტო თურქები, უ სხვადასხვა წარმომავლობის და ასევე საქმიანობენ საკმაოდ წარმატებითაც. და არანაირი განსხვავება არ აქვთ ადგილობრივი მოსახლეობისაგან. თქვენ აი პერიოდში ესეთი ლუფტი, როდესაც იყო და უფრო იყო შესაძლებლობა ხო თქვენ ანუ ის საზოგადოება
Visat gaciunda da ușa surgul iro, teritoriul nostru hotărâi o să cartoloze mirego, ragat sarski se tabze, ragat gansatul este status in mainz, dar nu li dăm daiev, pohoi, smokme de bazuliță. Nu, ahla, rogot, schwan da ușa ta analogii urad mirego, ce ragat ce anul poale de vase, da? Nu, și dar nu-i tot așa imun. Urad, rog, bat, nu, rog, sunt ahla, te iubi, gaftele, da, elemental, da, zocme, ahla, moahet, haisero, Sogma este dacă care poliția se încrângează machinații, bicep nu a găsit la drum, te vii uște ce s-a întâmplat. Da, am un drum. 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 Pictimul încurcinele bismeti, da, Conda, ho interes. Nu știu ce am usuri. Ora, agața, zebi, ce am usuri, e isever, uți schoada na ceri. Da, mi e voda, ușa, ca tu ești mucala, ca eu, ca mati. Mi se întâmplă, etin care este mi-o ia. Indrus, prodai ce este procesul. Sama sa mea, sma mi-o vorba. Iba, pive, eu ți-e de om. Indrus, sa ca și mă rog, ai vreo mesche de sucoșe, e de la mașini. Sărazu, ca ar fi să-ți reacționezi, sa ca vinți, visați. Sacartulul de naționale mitraine a fost. Sacartulul de naționale. Se dă ce un arbitru sunt patone, mergem la mate, mi se aduc atâta sacartul de vodi și patone. Dacă nu ai să vezi că tot s-a mai trebuit să arăta și eu sunt organizație, bispriz, Europa s-a mai folosit. Este discriminație, mașini. Cu aromul, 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 bispriz, aromul, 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 Europa zero moget chovat am chem chovi de un isafit pe nașenet de un asta ușis chovi spet sam sa chovat bizden chovi tru Europa zero pisti snigi martor ta ușa tam și sa parze troie bit mai tru Europa zaga sam peri uși sam martor bivi ochmede bagai ti ada și am golubă da e pe ne bie sa este chovi sa mapi Magra am de nici ele gavi de baton da e hot pe ne gavi cal baton mați pe kit hatro ramute ne mai este ti ada mi Și trumele îți cam o hată, o să iese ce nu ar trebui să o mesul era de cartuele, o ca să gebe, iar am asu era în bubenul pe ți, pe ți mesmis. Eșinia tu, eșinia tu, icvera în bubenul, magra. Modi te să gebe, tu mașii s-a zboat de gardul spus a ce ilba, eșinia tu, imam el logic, intru și în sadă medical, modi e hlomul de a vigi, o hoșe izle, bara. Me analogii la gebe, te să bei, mă uși și noi, bac, țali, în gardul mușeaus. Mi-ar gândi un mic halohat, că zara mi s-a văzut, mergi, o la fiul meu, mistes. Ერთი მაინც ვიღაცა რო შეიძლება აქედა ამ საუბარსაც გაიცანს ახლა და ენკავედე და კგბ დღესაც მოდაშია საქართველოში. მე მინდა ვიცოდეთ საკმაოდ წარმატებით იმუშავეს პარალელს გაგივლებთ რომ უკრაინაში რო ჩადია ქართველები აეროპორტში აკავებენ უკან ადეპორტებენ. ჩავედიგან მესაზღვრებმა ისე შეხვდნენ ფარული კამერით ხო არ მეხუმრებიან. გამიგე. იმის მიუხედავად რომ უკრაინაში ესეთი ამბებზე იყო ბლოკირება მე მაინც წავედი. ჩავედი ძალიან მშვენიერო და ჩემი საკუთს გავაკეთე. Ანუ მე მაგალითს კიდევ ხომ მე მივხვდით რა. ეხლა შეიძლება ისე რომ გლიშიში სხვა ის გაუწყვეტია ბატონო ჩემო და ოდესაც ამხელა რაც დაუშვათ ეროვნული რელიგიური სულიერი სულის კვეთება ის ნათესაური სისხლის პირველი დაუშვათ ხო? კი ბატონო რა მე მესმის თქვენი შედარება აფხაზეთთან დაკავშირებითაც მე სოხუმელი ბიჭი ვარ ცნობისათვის. Მე ვერ ჩავდივარ 22 წელი მამაჩემის საფლავზე მაგრამ მე ჩავალ ტანკით იმიტომ რომ მე ვიცი რომ იქ ტანკით ჩავალ იმიტომ რომ ტანკით დავკარგე ხოლმე და მე ამ კუთხით ხედავ მარტო გამოსავალს. არანაირი დროშების ფრიალი და ტოლერანტობა და ბჭყალებში რაღაცეები. თქვენ უნდა ნახოთ თქვენი გამოსავალი ბატონო და ერთი დოლი თანამოაზრე ხო? ხო შეიძლება რომ დაუშვათ თქვენ არ გესმით ეს ძალუნად ამას თქვენ ვერ გაიმარჯვებთ ეს სხვა სიტუაციაა ხო? თქვენ შეგიძლიათ შემოგვაროთ ამას დაუშვათ სხვა გზა ნახოთ. იმ გამოსავალს რომ ნახავთ მესამე გზა შეეცადოთ მეოთხე გზა იქნებაც ახლა ასე ეს ლაპარაკი ლაპარაკა დარჩება აქ მცირე ჯგუფებში ვართ რომელიც შეიძლება კი ჩვენ ვითარაიზოთ თქვენი სწორად გესმის გამიგეთ მაგრამ ეს ამას ფართო ასპარეზ ვერაფერში ვერ მიიღებს ეს ისე მცირე ჯგუფად დარჩება ესე და უმრავლესობას მინდა გითხრათ რომ იმდენად აწვება დღეს
atâsi problema lui, am istorie scăzută, dar să apică la zaratari. Da, își ușii joi pe bit, care vor să așe nați cât mușau, să acetă să gând, arga de mușau, vei nai să auzi scăzută, vei amoreți cât. Și ei le băieți își spun, ciao, vă dăm să cartul la șiru, ai, turcă bine, ești așa cum e terorul, sus va contextul ce mă credem cu ei, ei mi-au zis. Pe un lucru am băsit, partii cine așe, gama, ghe. Mergi eu unde, mi-ai văzut, Adamiani, Adamiani, da. Mocoasis, mocoasis, e nază ghefere, da. Ce mă zic, mă sunt Adamiani, da. Gama, ghe, da, partii cine așe, gama, des, uitați, asta ați copți. SSE, este mare, ce e nidă, ce e nidă problema. Este am tarot, s-o plinu problema, este axa absoluba, ca dacă e neba, da. Mecenti s-a așe neba, tot fie dau tragațele bimboa, religiului cutrizat, s-o scăle și zavim, beuri activuba, zavim sunti cutrizat, beuri stilul, tak s-a zogat doi la mingoniții. Vința, stilul, s-o ești catișo, s-i conflicti, vigața, șup, s-o ardeți, informații, s-o ai musulmană, bi ai, bi ce ești catolia, ca s-o. Și dacă ești în regulă, asta e ca moat, ca rost, mena ze reagața isa, dar și în revitha prioritetul, eu sunt ianetva, dar ușa tis musulmania, și în imogoaria, și în imogoaria, da, și în tis arut concept, dar și era to e un nebia, scot. E da, ca tot, dar mă zic, sam sa pune din mușeau, nu-i știi. Sam sa pune din gardă, Mă gândesc că da, mă gândesc, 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 mă ადამიანები ვართ ყველა და უბრალოდ ჩვენ უნდა ნახოთ ჩემი მონოლოგი მაშინ გამომდინარეობს რომ ჩვენ უნდა ნახოთ ხა გამოსავალი ნომერი 1 ხო ეს შეშფოთებული ეს მგმობელი საერთაშორისო საზოგადოებები კაცო ყველაფა რა ეს პარაშუტები და ვერონები აღჭირდება ჩვენ ჭირდება ქმედებაზე გადასვლა რა ვინი ჩაგრება ეროვნების ინტერესი ჩაგრება რელიგიური წარმომადგენლობა ჩაგრება დავაი გავძლა საკითხი კი ბატონო ჩვენ სოლიდარობას გიცხადეთ სიტყვით პარაშუტზე კი არ მომდივართ მართლა დაგიდგებით ბატონო გვერდი დავაი შევკრათ ტელევიზიები და ამციკოთ რა ეს თემა მართლა ასაწევი ერთ თემა აბა ჰე ამერიკის საელჩოსთან მივიდეთ მიყვებით ბატონო წარმოვალთ ჩვენს დაგიდგებით გვერდი მივიდეთ გერმანიის საელჩოსთან რა ძალიან ფართო ფართო ზრუნვით კეპნის და აბა ჰე ეს ხალხი კაცო ძიძველი ქართველია და სადაც არ უნდა იყოს არა მშვიდობა იქ თავში უთხამენ აქედან წინ საათხავენ და რაღაცა რა აბა და რა შეკრიფტა აბა და რა დაიგი ფრაქტებოდა ხაინდრავას ხაინდრავა რომ ამის ისე თავდომარიყო 2006-2007 წლებში იმ დროს პროპაგანდა საქართველოს ტერიტორიის მასშტაბით აგეთებდა მესხა
და იმ დროს მესხები რო ჩამოდიოდნენ სანახავად რა საქართველოს მესხები სანახავად ანდა მშობლების სათავეების სანახავად შემდგომ შეხვდებოდნენ ახლა ოფისში აქეთ გზაში საჭირო იყო ამოგვიან ფსიქი მიგრანტთა შემოდი შეხვდებოდნენ ამოდიან უსო მაშუტკაში მაშუტკაში იცილამით ეს მესხება რო უთხარი და ისი გაუხარდათ აქამდე ესე იგი არ უხარებოდა დაიგეთ ინდოეს პროპაგანდის ერთი ორი თვე იყო პროპაგანდა მაგრამ მესხები ჩვენი ქართველები არიან დაკითხო და მარშუტკაში მესხე რომ მესხე ვარ და ფიქრა რომ რაღაცა ის ვარ ეგე დისკრიმინირებული ვარ რაღაცა და იქნებ უცბ დაიღო რომ რა კარგი ყოფილი და კარგია მესხე ხარ და სამშობლოში ვურუნდები და ისეთი ნაირად მიყია უშიტო იმ ორი თვეში ხალხი რომ დაგიჟებული იყო ნიღორმე რომ ისეთი მუხიარი ხალხი არ მინახია იმ ორი თვე რო იყო ესე იგი როცა ამბობი რომ აღიარებდნენ მარშუტკაშიც კი რომ აღიარებდნენ ქართველი ხარ ჩვენი ხარ კი უყვარდათ ეხლა მოდი ეხლა უფრო მოდი ამბობ თურქი მესხება რა თქმა ხალხმა გებულობს რომ ნახდება და ჩუმად არის და მიდის თავისით არაფერსაც რეაგირებას არ აკეთებს ხალხი გებულობს რასაც რომ რეაგირებს რასაც ამბობ აი, მე ვთქვი, რომ უბრალოდ მოკლე მესიჯი უნდა მიეწოდოთ საქართველოს საზოგადოებას, რომ თქვენ თავს გრძნობთ ქართველად და სწორედ ამისთვის თავში გიყავენ თურქეთში. ეს უფრო სხვანაირად ჩნდება, ვიდრე ისე, რომ ახლა იცით რა არის, გამიგეთ რა სწორად. აი ეს არის მნიშვნელოვანი, ეს უნდა გამოიკვეთოს რა და აკუთხით უნდა წავიდეს ამაზე საუბარი. ეთნიკურად ქართველი ძირძველი რადგან ვარ, მომხევით ის კაში რა და ვარ დისკრიმინირებული ჩემ სადაც ცხოვრობ მივიდა, მომივიდა ყველგან ესე. ამაზე უნდა იყოს ლიმიტადი აქცენტი. ეგერ ბატონო ჩემო სადაც ეს ეთნიკურად კანდი არაყავს საფრანგეთს გამიგე ნაპოლეონის საფლავში უდატრიალებდეს სინათლის სიჩქარეს, ხო? ეთნიკურად სამთავროში კანდი არაყავს იმას და იმაზე რა ქვია თელ პროსპექტებზე იმენა დაგებული აქვს თურქებს ხალიჩა და იმას იხდიან იქა გამიგე ხო და იგივე გერმანიას გერმანელი დღეს ახლა ჩემი ცოლის ბიძაც გერმანელი ყოფილა თურმე და ბავშვები აკრო ჩამოდიან ხელებით და ფეხებით ლაპარაკობენ ქართულის გაგებაში არ არის გამიგე ეს არის ეს სხვადასხვა ის არის ქეთემ მაგრამ ახლოსადიას იმასთან და ესეთი კარგია როა ევროპა და ესე რომ ადამიანის უფლებებზე და ყველაზე რო ფიქრობს ზანგზე თეთრზე შავზე ყვითელზე ფრენს მე მგონი ერთ-ერთი ვისაკა თქვია წარმომადგენლობა ადამიანობაში ხო ეხლა რა გამოვიდა ისინი ყველა შეიფარა და თქვენ არა ხართ შესაძლებელი და წითელ წიგნში ხართ შესატანი და გასაწყვეტი მაშინ ესეთი გამარტება გამოდის სხვა მესმის მის სხვა გამარტება აუ ვიცი ბატონებო იქნებ თქვენ რაღაცა მოგეში ის ქვეყანა, რომელიც ადამიანის უფლებებს არ გაითვალისწინებს, იმ საელჩო ჩვენი ქვეყანა ხალხის სახელით მოვითხოვთ, ჩვენ ვართ სახელმწიფო გაზი. ხალხის სახელით მოვითხოვთ, რომ დატოვოს იმ საელჩო, იმის დიპლომატიურმა კორპუსმა გაიყვანოს თავისი ნაგავი აქედან. ამიტომ დავაკეთოთ ეგეთი აქციაც. ჩვენ არ ჭირდება ისეთი ფსევდო მეგობარი ხალხი, რომელიც ოკუპანტ რუსებს უჭერს. დაუშვათ გერმანიის საელჩო 100 წელი ამჭირდა რა. მანქანითაა გოგმე 100 წელი და რუსეთს ბალანებიდან 22 წელია მომაჩვენის საფლავზე ვირავდივა. ესე იგი რუსებმა დაიკავა ეს ტერიტორია და გერმანია დღესაც ამას ხელს უწყობს და ასაღებიებს ევროპაში გაზს. და ეგრე ანგელმა მერკელმა შემიძლია იცით რა გაუგეთა უკრაინას კიდევ. და აღარ მოყვები ახლა უკრაინაზე არაა დღეს ეს საუბარი რა. მე პირადად ვიყავ უკრაინაში და მონაწილეობა მაქვს რაღაც საკითხებში მიიღო. ამდენად ბატონო ჩემო მე უბრალოდ როგორც ერთ-ერთი რიგითი ქართველი და არავინ განსაკუთრებული, როგორც კაცი კაც, მე გიცხადებ სოლიდარობას ყველა კონტექსში რა. ამიგე, დანარჩენი ძაღლა, ჩემ მეგობრებსაც, ჩემ ახლობლებსაც, ყველა შეგნებულ ადამიანებსაც, მოკლედი ადვოკატი ვარ ამავდროულად, მე ადვოკატ ასოციაციის თავმჯდომარესაც ჩავაყენებ საქმის კურსში. ყველა პათამოხსენებებს მომორჩები თქვენი ისა კოორდინატები გავცვალოთ და მე შევეცდები რომ დაგაკავშიროთ ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეს და ამ ადამიანების უფლებებთან დაკავშირებით ცოტა სამართლებრივ კონტექსტშიც რაღაცა იდეას ჩაფერდა მე. კი, და ცოტა ძაფი კონტექსტი უნდა მიეცეს ამას, თორე ეს მარტო კულუარულად გამიგე ეს ვიწრო ჯგუფურ კონტექსტში ეს ვერ გადაწყდება ესე და მეც ამ გეტყვი.
ხვალ შეიძლება ისეთი რეალური პრობლემაა ძინა საქართველოსი და იმდენი პრობლემა რომ თურქი მესხი და ბოდიში ქართველი მესხი და თურქი მესხი კი არა თავიანი თავი არ გავახსენდეთ ბევრს გაიგე ჩვენ ძალიან ესკალაციურ პირობებში ცხოვრობთ და გამოუცნო პირობებში რა მინდა ესეც იცოდეთ რა ეს დღეები განგი ზამილია სადაც 2000 ლიტრი სტატუსი მიღებული აქვს ეს პრევი იმ კანონის საფუძველზე არცერთი კანონი არცერთი კანონი არ არის მაგრამ მან კანონის გამოსვლამდე 2007 წლამდე არიან საქართველოში ტრი რეპატრიებული თავისი ძალები ჩამოსულები და ასეთები არის სადაც 50 ოჯახამდე აი აქედან პიროვნები რო თქვა 150 ადამიანია აქედა 150 და 150 კაც არ მოკავალებია. 7 წელი საქართველოში ცხოვრობენ, ზოგიერთ ლაციანი აქვს. ყველა კანონი საერთესპე ეკუთვნის მაგრამ ძველი პოლიტიკის გამო და ახალი პროგრამების გამო ყველა ეს დროები არანაირ პრობლემას არ გადაიჭირა. გადასწრაფსა ესეც პრობლემა რჩება. საქართველოს ტერიტორიაზე დღეს ცხოვრობს 230 ოჯახი მესხები, იქიდან სადაც 70 85 წელს ჩასახლებულები არიან და ნაჩემი 2000 წელი ჩამოვიდნენ. და ვინც ჩამოვიდა სააკაშვილის დროს, მათ ყველას პრობლემა დღეს. ნაგრევის მოწმობას ვერ იძულებენ, მოქალაქეებს ვერ იძულებენ, სააკაშვილის პროცესს ვერ მიიღეს, რადგან ისინი შეიძლება მოკლები დაატარეს, მაგრამ და ისინი არიან საქართველოს მოსახლეობისთვის ძალიან საშიშებია. აი იმუხტიერ დღესაც რა განიხილება პროცესი გასხრებს დღეს რა შეარო მაინც და მაინც მაშინ მოხდება იმუხტ თავი მიწე მოხდება და ვერ მიიღება და ყველგან მიუმართეს ამ საკითხის მოსაგებია ველოდებით მათ პასუხებს მაგრამ როგორი იქნება რაც შეიძლება რეინტეგრაციას რეინტეგრაცია ავტომატურ რეჟიმში თუ არ ხდება პატრო მოზოგეთის რაიონში მცხოვრებენ 30 ოჯახი მესკე სურვილად რეინტეგრირება. ქართულიანად ელაპარაკებენ ყველა აბსოლუტურად და ნაჭარიებთან და იკრულებთან ერთად ცხოვრობენ. რაც შეეხება სამტრიაში მცხოვრები მესხები 30 ოჯახიანი ისინიც სპეციალურად იმ დროისთვის ისინი ცალკე ჩაასახლეს ცალკე სოფიაში. აქაო პატრიოტებისგან შორს. ხო, ნახოთ. ადაპტაცია როგორ წავა იმათთან და ოზურგეთში რო ცხოვრობენ იმათთან. ოზურგეთში ვინც ცხოვრობს ერთობლივად იმათთან გარდაც გაიარა адаптация иматтан самбеди შესაძლებელია ცალკე შესაძლებელია იმათთან ძალიან ნერატარია ადაპტაცია მაგრამ ჰორმონული ანტიპროცესი ო სულ 30 ჯახეთა ეს თქვათ მოლიკაცი ცისამი არის ფიქაცი ცის უხთა ეს ასეთ მიგზომარება იმ ცალკე ჩასწეს ანალიზისტის და სად როგორ დავაკეთოთ რომ ისტორიებს ახლა ჩვენ ხო გავიგეთ რომ ერთობლივად რო ჩასახლა მაგათი ინგლის სკოლაფერი адаптаციის პროცესს გაიგებს კარგად. უკვე სახელმწიფო გაიგო როგორ უნდა გააკეთოს, მაგრამ დღეს ჩუმადგას რეპატრიაციის პროცესისთვის კანონიერი ბაზა არის, მაგრამ რეპატრიაციის დაცხებისთვის არანაირი პროგრამა არ არის, შეშოთშეს ყველები არ არის. და იმიტომ, ვინ საქართველოში ცხოვრობს დღეს დროებით მესხები არიან დევნილებზე მძიმე პროცესში. დევნილები ხო მძიმე ცხოვრობენ დღეს. მათი ტიპეთა მას ძნელად ცხოვრობენ რა მოპოვება არა მაგრამ ცირა ტიპოკრებული იყვნენ მოპოვება არა და ბინადრობის ნებათო არა სამშობლოს ნებათო არა და როგორ უნდა იყოს ადამიანის ყველა გასაგები აქვს და გამომხედა იმიტომ დღეს დღეობით მისხების მიმდოვარა საქართველოში არიან ძალიან მძიმე ამიტომ სახელმწიფო მრავალ პროგრამა უნდა იმუშაოს მექანიზმი უნდა იმუშაოს ქართული პროსტერინი შესწავლაში კურსები უნდა რაღაცა უნდა გაიქროს გამყირი სამინისტრო არაფერს არ შეგვიძლია მოიწვიოთ ქართული ეროვნული სასწავლებელი. ქართული ასე წავა. აი თასთან გარდა. აი ქართულ თავს. და ევროპა იქნება დაიქი ვარიცი და ეს ნუ ამაზე არ მუშაობს. და მესხებისთვის კი საჭირო არის კურსები, ქართული ენის კურსები, მე ამის კონტროლი რომ კიდე გაგზავნეს, კიდე გაგზავნეს ეს კურსები. და ქართული გვარის ადგილისთვის მექანიზმი უნდა იყოს როგორც იყო ის 95 წლამდე. მექანიზმები გაჩენებულია და იმიტომ ადგილის პროცესი არის ეს თემა ეს ხიდან სხვა ამბობს რომ ა მესხები არ მესხების ადგილი არ დამახდება რა მარკეტინგი თუ ქართველები არიან. რა კი არის და მექანიზმი არ არის
ხეშოს ყובה არ არის. ახმარი ვარ ასი მგვრი. როგორ გაკეთოთ? თავისი ისინი გამოვიდები იგი. იმიტომ ხეშოს ყובה მას ახალგაზრდას მხრიდან. ამ მინდა რომ მე ნაუბარი დავაფავდა. შეგიძლიათ შეგიძლიათ მოხდეს. Când era problema de să nu este problema la țară, să avem genuri în care vreau să fie. Mai interesant, eu am de întâlnit la Rubas, nu țin am la Rubas, pe Rubas, nu ca uite, pe Rubas, că trebuie să am tot fel de program. Nu, așa am la Rubas, pe Rubas, am fost mie să am zis, mi-e de rău, că te simt domnul Alic, nu văd că ar trebui să fac cu tine. Mai interesant, am la Rubas, că am zis la Rubas, tu mi-e mai atât de ușor că am probleme, dar am era pasul cu tine, da, concret, da. Pentru că se nu s-a vrut să lucrați acum care. Anu, am probleme tu mi-e market. Am pire dat cu ena, cu ena ce-am mat genelul bine me. La am gând mă rog ați fost, dar am ieșit pasuhat matca. Ahali, mi-a avut văzut de eu ce mi-e market. Uași, aram moș, aram spus. Cava chetit, cava chetit, am trezit cu eu. Nu, colo, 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 მისხების ნაბინჩის გაკეთება შეიძლება იყოს და ასწორებს მაგას ეს თავი ასწორებს მაგრამ სამი წელი როგორც ეს მიტანდა ვერ დამთავრდა ის ასწორებს და მერე და მეკნე და მოსკოვაზე კითხები დავამთავრეთ კიდე ერთი მოგცემა ამ ამისტაც შეიძლება ეს რამდენადაც მოხდეს ფრედ რეაქციი პრინციპოთა მომენტები იმან შვილებს რომელიც ქონდა პრობლემა სკოლაში ხომ რა დავჭერებს Tormenti dar ce este problema? Am ați cine mi s-a opus? Dima tu va produce stres? Dima tu va tăi baba, să nu știu să nu te igale. Așa, este mocsene ca cartul din mocsene. Și este o lizmi tot de zi, dar nu este tane în poze. Nikita și vin. Ușa cabinet, mîndă jos, asta rom. Metodele de ziare, câmpul informației de xasiatii se cheamă. În aia da, cum știți, când mă obișnui cala calbadași, îi scoate mesajul, mă ascultă de cartofi. Da, am azi îi xase bun, domare obaze, da, dar am deci mesi, dar e moglet, at tot și este pe cale de. Tu zâmbă de mîndă, și nici nu stai cu toate. Ak sau bagi ho, to má reovace. Maga má reovace, to chceme vierom. Sakačo záhe bude, ak je ho sa to i naši vlade bude dva, rom menua, dva reky, teda da šelši uzlo, bez sme nieca čiacia, Sakačo už je tvojnica, rúbe, chceme vier, je vlade bude dva, ja som deba, a my si dámo Sakačo mimo, sako je druhý, Vyuchodal tamisa, preto naši arenis, ktorý sa tu zarenajú mechanizmy, ak teba arenajú aktivnúba, no bez procesy, tá je zvoz, dá nádzvený majc, dá vrede sa tam zvoz. Zvýtrený finančný boba, ako imá sa von, Mestchev, súd, takom ten historiu regiónu, a dnes rečli, sa tam to schrede súplený, a ešte len ten zbrod, podchomať onom, a súdne výborom, bo chtema sa obrazovi regiónu, či tá sachlesa. Tuta, a my šiemte, და დავით ახმებით ალბათ რომ დღეისათვის არსებული სტატისტიკით რომელიც შეიძლება იყოს მიახლოებითი და არ არის ზუსტი ყველაზე დიდი დიასპორა მესხების ცხოვრობს ყაზახეთში ქალაქ ალმაატას მიდამოებში და ოფიციალური სტატისტიკით შეადგენენ 250,000 ადამიანს შემდეგ დაახლოებით 40,000-50,000 ადამიანი ცხოვრობს ყირგიზეთში და ბოლო მონაცემებით უზბეკეთში ფერგანას ოლქში ცხოვრობს დაახლოებით 40,000 მესხი, თუმცა მათი რაოდენობა დაახლოებით 2-ჯერ მეტი იყო ფერგანას სისხლიანი მოვლენების ცენტრი.
Şimdi de gamalobaşı Qazaxetis xalqta asambleyaşı da Almatis katoliku eklesiyaşı agar ikvertet mesxebi zalyan mitsile nadzeli arian katolikebi ik Almataşı vasalti kartul enas. Da me minda kitkhat zalyan mogle din problemebze gats mat tsinashi ages. Xalqta asambleyaşı sadats Qazaxetshi tsovebis svadasva ironebis adamianebs somkhebs kurtebs berzebs აი სოებს უკრაინელებს, პოლონელებს, გერმანელებს, ყველა საკუთარი კულტურული ცენტრი, მათ შორის ქართველებსაც, მაგრამ დიდი ხაზი გაუსვა, რომ ყველაზე უპატრონო და მიგდებული, შეპაპატე თავ სიტყვაზე, მაგრამ სწორად გამოხატავს ქართული კულტურის ცენტრი, რადგანაც არც საერთო, არც საქართველოს ხელისუფლება, არც შევარდაძის დროს, არც სააკაშვილის დროს, არც ეხლა არ ზრუნავს მათ. Ხდება ქართული კულტურის და ენის შესწავლა. ამ ქართული კულტურის შეიძლება იყოს განაყოფი არის მესხური ჯგუფი, ძირითადად აქ არის ის მესხები, რომლებიც არ ინიცნებენ საკუთარ ფესვებს და მყარად ჯერათ, რომ ისინი არიან ეთნიკური ქართველები. Მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ თავად მესხები საკუთარ თავს უწოდებენ ახისხას, და არამ ძალიან იშვიათია, რომ საკუთარი თვით იდენტიფიკაცია მოახდინონ მაგალითად თურქი მესხი. ეს უფრო რუსული ტერმინია და გამოიყენება რუსების ან რუსულენოვანი ხალხის მიერ. თვითონ მესხები არასდროს არ დაუთავენ საკუთარ ეროვნებას, ანუ თვით იდენტიფიკაციის დროს არ გამოიყენებენ ვთქვათ თურქებს. ესეთი არის ძალიან იშვიათად და დაგვეთანხმებით, რომ ეს არის ბოლო 20 წლის პროდუქტი, როცა ძალიან გამძაფრდა და გააქტიურდა თურქული ორგანიზაციები, რომელიც თურქეთიდან ფინანსდება. ქართული ენის კულტურის ცენტრში დაახლოებით წელიწადში 30-მდე, 40-მდე ახალგაზრდა ან ადამიანი გამოთქვამს სურვილს, რომ შეისწავლოს ქართული ენა, უფრო მეტად ეზიაროს ქართულ კულტურას, მაგრამ მთავარი პრობლემა არის ის, რომ არ არსებობს პროგრამები. გასაგებია, რომ ჩვენ აქ საქართველოში ქართულ ენას ვსწავლობთ დედა ენით, საწყის პერიოდში, მაგრამ ადამიანი, რომელიც არის სხვა ქვეყანაში, გაიზარდა სხვა კულტურული ზეგავლენის ქვეშ, მას კერდება სულ სხვა მიდგომა, სულ სხვა მასალა და სხვა მეთოდიკა ქართული ენის შესასწავლად. იმიტომ რომ მათ საქართველოზე აქვს ძალიან მცირე ინფორმაცია და ისინი იმყოფებიან სხვა ქვეყნების პროპაგანდისტული წრეხის ქვეშ. შეიძლება ითქვას, რომ მათ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში შეზღუდული ჰქონდათ ხდომა ისტორიულ სამშობლოსთან. ძალიან მარტივი კულტურული განაცებით, რაც კი ჩვენთვის დამახასიათებელია საქართველოში, მათთვის არის სიახლე ან ძალიან უცხო. ქართული ენის ცენტრში იყო ერთი ქალბატონი, რომელიც ქართულებს ასწავლიდა ქართველ იქაურ ქართველებსაც, ბავშვებსაც, ახალგაზრდებსაც და ზრდასრულებსაც და ამისათვის გამოიყენებდა მაგალითად დედა ენას. და ზუსტად იგივე პროგრამებს იყენებდა დაუშვათ, რაც ჩვეულებრივად საქართველოში დაწყებით კლასებში გამოიყენებოდა. მაგრამ ესეთი მიდგომები ენის სწავლების დროს არის დაუშვებელი, რადგან იმ ადამიანებს არ ჰქონდათ საბაზისო ცოდნა, რომელიც იგივე ვთქვათ გოგებაშვილი დედა ენას ან ნებისმიერ სახელმძღვანელოს, რომელთაც ქართულ ენის შესწავლა საქართველოში ხდება, მათთვის გასაგებს ან ხელმისაწვდომს გახდიდა. გავიხსენებ შემთხვევას, როცა 5 წლის წინ, მთელი წლის განმავლობაში საქართველოს საელჩოს ვთხოვდით ქართულ ზღაპრებს. ეს საქართველოს ძალიან მარტივია, მიხვალდა იყიდი, მაგრამ ყაზახეთიდან, რომელიც არის რამდენიმე 1000 კილომეტრი დაშორებული, ცოტა რთულია, რომ ვიღაცას უნდა თხოვო.